Tilem Shvidobis auqorobt kronikas 9 saatze akhal ambebs gagatsnobt. Shertebuli shtatebis prezidentis administratsiis eronuli usaptkhoebis akhali strategia gamokveqnda, romelshits sakartvelos mkhardacherazets aris saubari. Dokumentis ertet tavshi Evropastan aliansis gaghrmavebaze ketteba aktsenti. Ak tseria rom shertebuli shtatebi mkhars dauchers sakartvelos evropul misrapebebs da mis erdgulebas mnishnelovani institutsiuri reformebis mimart. Ramdenadat ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინას ასევე ვიმუშავებთ სხვა დემოკრატიული ქვეყნების სტაბილურობისა და გამძლეობის გასაძლიერებლად. ჩვენ მხარს დაუჭერთ საქართველოსა და მოლდოვას ევროპულ მისწრაფებებს და მათ ერთგულებას მნიშვნელოვანი ინსტიტუციური რეფორმების მიმართ. ჩვენ დავეხმარებით პარტნიორებს დასავლეთ ბალკანეთში დემოკრატიული ინსტიტუტების, კანონის უზენაესობისა და ეკონომიკური განვითარების განმტკიცებაში. ჩვენ მხარს დაუჭერთ დიპლომატიურ ძალისხმევას სამხრეთ კავკასიაში კონფლიქტის მოსაგვარებლად. Გავაგრძელებთ თურქეთთან თანამშრომლობას დასავლეთთან მისი სტრატეგიული, პოლიტიკური, ეკონომიკური და ინსტიტუციური კავშირების გასაძლიერებლად. Ჩვენ ვიმუშავებთ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან უკრაინაში რუსეთის ომის შედეგად შექმნილი ლტოლვილთა კრიზისის სამართავად. Ვიმუშავებთ ევროპისთვის ტურისტული საფრთხეების აღკვეთაზე. Caros generalului asambleis xdomaze 143 sakhmtsipo matchoris sakartvelo mkhari dauchira rezolutsias romelits rusetis mier ukrainis territoriobis aneksias gmobs. Magali tribunidan delegatebs sitqit mimarta gairoshi sakartvelos elchma, kholo Volodymyr Zelensky mkhardacheristvis madloba gadaukhada kveqnebs romlemats mkhari dauchires rezolutsiam Twitterish dazera, rom rusetis mkhridan aneksis mtsdeloba usargebloa da arazdros ikneba aghiarebuli tavisupali sakhmtsipoebis mier. Ukraina tavis mitsebs daibrunebs საქართველო უერთდება ევროკავშირის განცხადებას და ნება მომეცი დავამატო რამდენიმე სიტყვა. Უკვე 7 თვეზე მეტია ჩვენ ხედავთ უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის სრულმასშტაბიანი სამხედრო აგრესიის დამანგრეველ შედეგებს. Საქართველო გმობს რუსეთის მიერ ფსევდორეფერენდუმის შემდეგ უკრაინის რეგიონების უკანონო ანექსიის მცდელობას და იმეორებს თავისუფლ მხარდაჭერას უკრაინის დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში, მის ტერიტორიულ წყლებზეც. Როგორც რუსეთის მიერ 2008 წელს ოკუპირებული ქვეყნის მუდმივ წარმომადგენელს, ნება მომეცით ვიყო მკაფიო, დროს მნიშვნელობა აქვს, სიტყვებს მნიშვნელობა აქვს და ქმედებას, რომელსაც დღეს განვახორციელებთ, მნიშვნელობა აქვს. Მას მნიშვნელობა აქვს მომდენო თაობების მომავლისთვის, გაეროს მომავლისთვის და მისი შესაძლებლობებისთვის, გაუმკლავდეს და გადაჭრას მსოფლიოს ყველაზე აქტუალური გამოწვევები მომდენო თვეებსა და წლებში. Ucrainis mkhardamchari rezolutsia miigo saparlamentashoriso kavshiris asambleamat. Dokumentis mkhari dauchira sakartvelos saparlamento delegatsiam, romelsats parlamentis tamzhdomare khemzghanelobs. Rezolutsia moamzades Chilem da samkhret Amerikis jgupma. Dokumenti kidev ertkhel moutsodebs Rusets shetsqitos saumari mokmedebebi Ukrainashi. Am rezoluția საქართველომ დაუჭირა მხარი და ჩვენ უკრაინიდან მადლობელი ვართ საქართველოსი და მისი პარლამენტის ამ ქმედებისთვის, რადგან ეს რეზოლუცია არ ეხება მხოლოდ ჩვენს პრობლემას ამომში. Რუსეთი მსოფლიო პრობლემის მიზეზია. Სურსათის კრიზისი, ბირთვული საფრთხეები, გენოციდის მომენტები, ეს ყველაფერი ამ 8 თვის განმავლობაში უკრაინაში ვიხილეთ. Არავის სურს ომი ქვეყნებს შორის და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ რეზოლუციის მხარდაჭერა. Ვიმედოვნებ რომ კომიტეტი ვიანც სამუშაოს კარგად შეასრულებს და მომდევნო დღეებში ჩვენ გვექნება სრულყოფილი განცხადება, რომელსაც ასამბლეა დაუჭერს მხარს. საქართველო და უკრაინა მეგობარი ქვეყნები არიან. ჩვენ მივიღეთ ქართველი ხალხის მხარდაჭერა ამ 8 თვის განმავლობაში და მადლობელი ვართ თქვენი პარლამენტის ამ მხარდაჭერისთვის. Საქართველოს საპარლამენტო დელეგაციამ მსოფლიო საპარლამენტო კავშირის ყოველწლიურ სესიაზე მხარი დაუჭირა რეზოლუციას, რომელიც გმობს რუსეთის ფედერაციის მხრიდან უკრაინის ტერიტორიების უკანონო ანექსიას, ასევე გმობს რუსეთის აგრესიას უკრაინის წინააღმდეგ, მის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს მსოფლიოში სასურსათო კრიზისის შექმნასთან დაკავშირებით. ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება საერთაშორისო არენაზე საქართველოს მხრიდან უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის, უკრაინის სუვერენიტეტის და მისი სახელმწიფოებრიობის მხარდაჭერის. Სრული სისულელე უწოდა კახა კალაძემ რუსეთის სპეცსამსახურების ბრალდებებს, რომლის თანახმადაც სატვირთომ, რომელმაც ყირიმის ხიდი ააფეთქა, საქართველოს საზღვარი გაიარა. კალაძის მტკიცებით საქართველოსთან ამას არავითარი კავშირი არ აქვს. Რუსული მედიის ინფორმაციით, ყირიმის ხიდზე განხორციელებული ტერაქტის ფაქტზე აღძრული სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით 8 ადამიანია დაკავებული, მათგან 5 რუსეთის, 3 კი უკრაინისა და სომხეთის მოქალაქეა.
Țări srulis și sulele, dar în aerica și riara au să ai tot sacartul ostan, nu aruți albate stristuciuri de batal și da, iar ismoh mare bistui zverget, cu sacartul ostan, dar în aerica și riara au să. Rusat Ucrainii se omise ora sot da metormete dres, sa ocupațio zalebi Ucrainii scalakeps iseu bombaven, mati samiz negahta Kievisa da Mikolaevis olkebi. Kievisa ertert raionze tavda schma, egrec odebuli kamikadze dronebit ganhorcielda. Paralelurat ocupantebma Bahmutisa da Avdeevkis mimartulebit cintzatseva scades, tumca Ucrainulma zalebma mat șetevebi, mati șetevebi muigeries. Hersonshi ki Ucrainelebma kidev huti sopeli gaatavisuples. Am droistuis ocupantebis gan Hersonis samut da tchutmeti da სახლებული რაიონია გაწმენდილი. Სამხრეთში კარგი შედეგები გვაქვს. Ჩვენმა საჰაერო თავდაცვის ძალებმა ჩამოაგდეს 4 რუსული სამხედრო ვეტფრენი და 10 მეტი ირანული უპილოტო საფრენი აპარატი. დღეს შევძელით ჩვენი ცის დაცვა რამდენიმე მიმართულებით. Კარგი ამბები გვაქვს ბრიუსელიდანაც, სადაც რამშტაინის ფორმატის შეხვედრა გაიმართა და განიხილეს ჩვენი ქვეყნისთვის საჰაერო თავდაცვის სისტემების გადმოცემის საკითხი. Რაც უფრო სასტიკი და შემზარავი ხდება რუსული ტერორი, მით უფრო ცხადი ხდება მსოფლიოსთვის, რომ უკრაინის ცის დაცვა ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჰუმანიტარული ამოცანა, ჩვენ ამას მივაღწევთ. Cartul Otsneba, Europeli Social Democrat Abis Partis, საერთაშორისო კონგრესში მონაწილეობს. Კონგრესი 30 წლის იუბილეს ეძღვნება და ბერლინი მასპინძლობს. Cartul Otsnebis delegacias Partis თავმჯდომარე Irakli Kobakhidze ხელმძღვანელობს. Კონგრესში ასევე მონაწილეობენ ევროპის ქვეყნების მთავრობათა ლიდერები და პარტიების ხელმძღვანელი პირები. Მსჯელობა იქნება საერთაშორისო უსაფრთხოების, COVID კრიზისის, კლიმატის ცვლილებების, სოციალური გამოწვევების, ენერგორესურსებზე ფასებისა და ინფლაციის ზრდის საკითხებზე. Kelly Degnanis comentars, romeli certobuli shtatebshi, certobuli shtatebis mkhridan sakartvelostvis gaatsel dakhmarebas shekheboda mozdraoba khalkhis zalis tsevrebi gamoikhmaurdnen. Mati shepasebit, certobuli shtatebis mier gaatseuli dakhmareba puchia, tuki Kelly Degnani kartul sakhmtsipo institutebze tavdaskhmas ar gaemichneba. Ჩვენ ყოველთვის ცხადად, თანმიმდევრულად და გამჭვირვალედ ვაცხადებთ, რატომ ზრუნავს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოზე და რას აკეთებს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოში. 30 წლის განმავლობაში იმის მიუხედავად, რომელი ძალა იყო ხელისუფლებაში, ჩვენ მუშაობდით, რომ დავხმარებოდით საქართველოს, რათა ყოფილიყო უფრო უსაფრთხოდ, უფრო მომზადებული საქართველოს საზღვრების დასაცავად, რომ ყოფილიყო ეკონომიკა უფრო დივერსიფიცირებული და განვითარებული, ყოფილიყო მეტი სამუშაო ადგილი, განვითარებული იყო განათლების სისტემა, განვითარებული იყო ჯანდაცვის სისტემა. Ასევე ვეხმარებოდით საქართველოს, რომ გაეძლიერებინა დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, რომელიც დაიწყო 100 წლის წინ, ვიდრე რუსეთი შემოიჭრებოდა. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერდა საქართველოს ძალისხმევას, რომ აეშენებინა დემოკრატიული ინსტიტუტები, არამხოლოდ იმიტომ, რომ ეს საქართველოს უმრავლესობას სურს, არამედ იმიტომ, რომ ეს აუცილებელია, რათა საქართველო ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანდეს, რაც ასევე სურს საქართველოს დიდ უმრავლესობას. Მისი განმარტება და კომენტარი იყო საკმაოდ ზოგადი ის, რომ ეხმარება ამერიკა საქართველოს, ის რომ უნდათ ინსტიტუტების განვითარება და ასე შემდგომ. Სწორედ იმ ინსტიტუტებზე თავდასხმის დროს, მაგალითად პარლამენტზე შტურმის დროს, ასევე საქართველოს ამოსუბე ხელისუფლებაზე უდირად მოხსენების დროს და ასე შემდგომ, არასოდეს არ გაუკეთებია კომენტარი ქალბატონ კელი დეგნანს. Tu discreditația da თავდასხმა am institutebze მისაღებია am elchistvis mashi ristvis irjeboda sheertebuli shtatebi ro institutebi ganutvarebuliqo ქალბატონი ელჩი საკმაოდ ზოგადად საუბრობს და ის კითხვები, რაც რეალურად იყო დასმული თვის მიერ, პასუხკაცებული არ არის. როგორც სრულუფლებიანი პარტნიორი, იმ მომენტში, როდესაც ქალბატონი ელჩი ამბობს, ჩვენ 6 მილიარდი დახარჯეთ საქართველოსთვის, უბრალოდ ვითხოვთ, რომ გაშიფრული იყოს ეს 6 მილიარდი სად და როგორ დაიხარჯა, იმიტომ რომ ბიუჯეტის გამჭვირვალობა არის სწორედ ევროპული და დასავლური ცივილიზაციის სტანდარტი. Mă შევახსენებ ყველას, რომ საქართველო ბიუჯეტის განშტურალობის ინდექსში პირველი ადგილი დაიკავა. Საქართველოს უკრაინის სასამართლოსგან მიხელ სააკაშვილის გადაცემის შესახებ ოფიციალური მოთხოვნა არ მიუღია, განაცხადა იუსტიციის მინისტრმა. Რატი ბრეგაძის განმარტებით, თუ ქვეყანაში პირის მიმართ სისხლის სამართლის წარმოება მიმდინარეობს, გადაცემაზე უარის თქმის სამართლებრივი საფუძველი არსებობს. სახელმწიფომ
maximumi gaaketa tavidanve, rodesats is saqiroebdan kurnalobas, es adamiani klinika vivametshi imqopeba ara intensivur an reanimatsiul ganqopilebashi, arame terapiul ganqopilebashi. Es adamianebi tsdiloben svadasva sakhis ghonizdiebebis gamoqenebit, shezdon da raime sakhit gaatavisuflon es adamiani. Adre iqo svadasva sakhis motivebi, politikuri areuloba da ase shemdeg, dges tsdiloben rom gamoiqenon sametitsino motivi. Tu ki vinme sur sasjelis gadavadeba, sasjelis gadavadebi გადავადებას პოლიტიკური მოტივებით არისნობს არც ერთი ქვეყნის კანონმდებლობა. Არამედ ამისთვის არსებობს გაწერილი სამართლებრივი პროცედურები და უნდა მიმართონ სასამართლოს. უკრაინის სასამართლომ გადაწყვეტა, რომ გამოკითხოს დაზარალებული სტატუსის მქონე სააკაშვილი მოწმის სახით. Ეხლა ეს არის ასე ვთქვათ ერთადერთი იმედი და შანსი პატიმრის გარემოცვის, რომ რაღაცნაირად მოხდეს მისი გადაყვანა უკრაინაში. Რა პრაქტიკას იცნობს კანონმდებლობა ასეთ შემთხვევაში? Მიიღეთ თუ არა ის დოკუმენტაცია, რომელიც უკრაინაში იუსტიციის სამინისტროს უნდა გამოიგზავნონ და როგორია თქვენი პოზიცია? Გავსი სახის მოთხოვნა ოფიციალური, არაფერი შემოსულა. Როდესაც მსგავსი ტიპის მოთხოვნა შემოდის, იქვე არის საერთაშორისო შეთანხმებებით და ასევე საქართველოს კანონმდებლობითაც გათვალისწინებული უარის თქმის საფუძველი იმ შემთხვევაში, თუ პირის მიმართ ქვეყანაში მიმდინარეობს სისხლის სამართლის წარმოება. Როგორც მოგეხსენებათ, სააკაშვილი არის მსჯავრდებული ორ საქმეზე და დანარჩენ სამ საქმეზე მიმდინარეობს სასამართლო პროცესები. გადაცემასთან დაკავშირებით, აქვე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ აქ ცალსახად არის გამოკვეთილი უარის თქმის საფუძველი. Საქართველოს პრეზიდენტი National Geographic საქართველოს 10 წლის იუბილესადმი მიძღვნილ საღამოს დაესწრო. ჟურნალი 2012 წლიდან გამოიცემა ქართულ ენაზე და მისი ძირითადი მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, საბუნებისმეტყველო, ისტორიული თუ სოციალური და ეკონომიკური მეცნიერებების, ასევე ტექნოლოგიების სფეროში. Ეს არის ეროვნული და სახელმწიფოებრივი საქმე და ამიტომ ვარ მე დღეს აქ. Ჩვენ ამითი ერთის მხრივ გავდივართ გარეთ, რაც პატარა ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, პატარა ქვეყნისთვის, რომელიც მრავალი წლის მანძილზე იყო ჩაკეტილი საბჭოთა სისტემის მიერ. მეორე მხრივ ჩვენ შემოგვაქვს ქვეყანაში ყველა ის თემა, ყველა ის ცოდნა, რაც საჭირო არის ჩვენი ახალგაზრდებისთვის და ეს განათლების ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი არის. ერონული სკრინინგ ცენტრის ფილიალები დედაქალაქში 4 ადგილას მდებარეობს. ვარკეთილის ფილიალის მუშაობას მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ. გარემო დაათვალიერეს და ფილიალის განვითარების სამომავლო გეგმებზე მოისმინეს ინფორმაცია. მიმდინარეობს ვარდისფერი ოქტომბერი, რომლის ფარგლებშიც ჩვენ მოსახლეობას ვაწვდით ფართო ინფორმაციას და რასაკვირველია ვცდილობთ, რომ ავამაროთ ცნობიერება ზუდუსკიბოს დაავადების პრევენციის ფარგლებში. მოუწოდებ ქალბატონებს მომართონ ჩვენ ცენტრებს და მიიღონ მაღალხარისხიანი მომსახურება, გაიკონტროლონ თავისი ჯანმრთელობა. Თბილისის ვაკის პარკში სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება, უკვე დასრულდა მეორე ეტაპის ფარგლებში. პარკში არსებული მცირე კასკადისა და მრგვალი შადრევნის რეაბილიტაცია. სამუშაოების ღირებულება 6.500.000 ლარს შეადგენს. ვაკის პარკში ის რეაბილიტაცია მნიშვნელოვანი ჩარევისა და ცვლილებების გარეშე ხორციელდება, აღნიშნა თბილისის მერმა, რათა მაქსიმალურად შეინარჩუნოს პირვანდელი იერსახე პარკმა. Გვინდა რომ ეს სივრცე, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია ჩვენი ქალაქისთვის რეკრეაციული თვალსაზრისით, გვინდა რომ ქვიანად იყოს აღდგენილი, მოწესრიგებული. ვაკის პარკი იბრუნებს თავის სილამაზეს. ვაკის პარკი, რომელიც ცოცხლდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. სარეაბილიტაციო სამუშაოები, როდესაც დასრულდება, ეს იქნება მართლაც ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი თავშეხრისთვის, დასვენებისთვის, განპირთვისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ თბილისელს გაახსენდა ვაკის პარკი იმ მდგომარეობით, რა მდგომარეობითაც ის გვახსოვს ჩვენ ბავშვობაში. ძალიან მიამაყება, რომ იმ გუნდის წევრი ვარ, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი ჩადო იმაში, რომ ვაკის პარკი პირვანდელი მდგომარეობით აღდგენილიყო თავისი შადრევნებით, მათ შორის ისტორიული შადრევნით, რომელიც პარკის ცენტრალურ შესასვლელში აღდგა. ვაკის პარკი ახალი ძალით იბრუნებს იმ სითბოს და ენერგეტიკას, თანამედროვე ტექნოლოგიებით აღდგენილი უახლესი მასალებით ის ძველი ტრადიცია,
და ის ძველი შეგრძნებები, რომელიც აჩნია ჩვენს მოსახლეობას, ნამდვილად ხედავთ ყველანი, როგორი მაღალი ხარისხით არის დაკეთებული. Sopel Dihomshi, Muhrama Chavarianis Kuchaze, Gzis Rehabilitatsia Srulda, Infrastrukturuli Samushobis Parglebshi, Sametas Rvas Ormotsdat Kvadratul Metr Partobze, Asfaltis Orpeniani Safari Daigeba, Kuchaze Kompania George Water Powerma, Tsqlisa da Tsqalarinebis Sistema Moazqo, Am Droistvis Asfalti Safaris Zeda Penas Ageben. Moeco centralul sa canalizatsio sistema, romelis akamde ar arsebobda, aseve moeco tsqlis centralul sistema. Dres 4000 kvadratul metr partobze igeba asfaltis orpeniani safari. Maçavaryanis kuchaze ramodine mekhani ariqo transporti ar dadioda ar khonda gza. Ekhla moeqo gzas gzas safaris daego komunikatsiebis gaketa. Kronika 9-ze amit dasrulda akhlambos daubrundebit 10-ze dgis qolosi akhles gaetsnobit chvens webgordze imedi news.g. Ethers ganagzobs imedis dila.